საინფორმაციო პროგრამას სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. ემუქრება თუ არა საფრთხე საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს მთავრობის მიერ ხელახლა დაინიცირებული რუსული კანონით. რატომ მიიჩნევს ქართველი ხალხი კანონს გარეგავლენის გამჭვირვალობის შესახებ რუსულად? რატომ არ კეთდება სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ხუთაისი ალპანა მამისონის გზა მრავალი წელია და რას ფიქრობს ხალხი? 3 მარტს ქუთაისში ხანძრის შედეგად დამწვარი ფოსტის და ნარკოლოგიური დისპანსერის შენობების ბედზე. თემებზე სტუმართან ლელო საქართველოსთვის ქუთაისის ორგანიზაციის ხელმძღვანელ ალეკო მიქაუტაძესთან ერთად ვსაუბრობთ. საღამოშვიდობის ბატონო ალეკო, მადლობა რომ სტუდიაში გვეწვიეთ. საღამოშვიდობის. საკმაოდ დაძაბული კვირა გვქონდა და კვირის დასასრულს მივიღეთ ის მოცემულობა, რაც ამ წუთას გვაქვს. საქართველოს მთავრობამ ხელახლა დაიწყო გარეგავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება. მიუხედავად შარშან საქართველოს მოსახლეობის უარის, ოცნება ისევ ცდილობს ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღებას. თუ კანონი მიიღეს, იქნება თუ არა ეს დაბრკოლება საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ბოლო ერთი კვირა ახსენეთ. დავიწყოთ აუცილებლად ციხარულით და საქართველოს ნაკრებს და მთელ ქვეყანას მინდა მიულოცო ის წარმატება, რასაც ჩვენი ქვეყნის ევროპის ჩემპიონატზე გასვლა ჰქვია. როგორც ქუთაისელმა მინდა ვისურვო, რომ ჩემპიონატზე არაბიძეს წაიყვანენ. ეს მაგის მინდა. ნახოთ და ახლა პოლიტიკურ ნაწილს, რაც შეეხება რა. ბოლო ერთი კვირა არის, უამრავი ინიციატივა მოვისმინეთ ქართული ოცნებისგან და ყველაზე მოულოდნელი ალბათ და ყველაზე მავნებლური იყო აღნიშნული კანონის დაბრუნება. რას იზამს ქართული ოცნება? ნუ ახლა მათი სულისკვეთება ნათელია, ცნობილია. ერთი წლის წინათ ქართულმა მოსახლეობა მისმა აბსოლუტურმა უმრავლესობამ გამოხატა თავის დამოკიდებულება აღნიშნული კანონის მიმართ. და გაიცა დაპირებები. ნუ ასეთი რუსული წელიწადი და თითქმის ერთი თვე. დიახ, დიახ, ასეთი რუსული, ასე რომ ვთქვათ, ინიციატივები, რომელიც მრავლად აქვს ქართულ ოცნებას, აღარ იქნებოდა ქვეყანამ მიიღო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი და, ნუ რა თქმა უნდა, ისე მავნებლობა, სხვა არ შეიძლება ამას დაარქვა. ბიჭები, ბოდიშვიხთი, ბიგბორდის სონართან ასამთით ხელში დგანან და იშვიათად თუ გავიხსენებთ ასეთ მთავრობას, რომელიც ასე მონდომებული იყოს სოციალური აშლილობით, შუღლით, ქვეყანაში დაპირისპირების გაღვივებით დაკავებული. თუ რაიმე ადამიანური მანკიერება შეიძლება წარმოვიდგინოთ, ეს არის ამ პოლიტიკურ გაერთიანებაში წარმოდგენილი და ეს არის რავის ტყუილი, ფლიდობა, გადაგდება, მლიქნელობა, მამებლობა, პანეგირიზმი, მეხოტბეობა. უბრალოდ შეუძლებელია ამას საზოგადოება და საზოგადოების უმრავლესობა და ვიცით რომ ეს ასეა, ასე რომ ვთქვათ, გულგრილად უყურებთ რა. მიზანი რა არის? მიზანი თავისუფალი სიტყვის გაქრობა, რაც შეიძლება რუსებს უყვართ ასეთ გამოთქმა, რომ ზაკრუჩივეც გაიკი, ხო, რაღაც რაც შეიძლება ბიჭებს უნდათ რომ უჭირონ და მოუჭირონ. არ დატოვონ არსად შესაძლებლობა ისმოდეს კრიტიკა ან განსხვავებული ასრი. ეს არ მოხდება მაგალითად, რატომ არის რუსული? რუსული ზუსტად იდენტური რუსეთში მიღებული კანონის მაგვარია, აგერ მიიღენ რამდენიმე დღის წინ ადგილზეთში. ქირგიზეთში, დიახ, დიახ, მისი შინაარსი, მისი სტრუქტურა, მისი მიზანი ამ კანონის სულისკვეთება წმინდა რუსული არა და ემსახურება რუსული წესისა და ყოფის აქ დაბრუნებას. აი ჩვენთვის ქართველებისთვის რატოა მიუღებელი? ალბათ იმიტომ რომ ეწინააღმდეგება ევროპულ ევროპას, ამერიკას, მათთან მეგობრობას. მოდით ასეთი რამ არის. პირველ ნახა სამიზნე გახლავთ მედია თავისუფალი. სხვა ჯგუფები, მაგრამ თავარი ჯგუფები, რაც ჩვენს მოსახლეობას ესმის, ეს არის არასამთავრობო. კი ბატონო. არასამთავრობო სექტორი. ჯო რაზე მუშაობს ეს ადამიანები? რაზე მუშაობენ არასამთავრობო სექტორი? მე 91 წელში სკოლა დავამთავრე და ვისმენ მითებს. მე არ მინდა კლასიფიცირება კარგის და ცუდის, მაგრამ ვიცი რომ ძალიან დიდი ნაწილი არასამთავრობო სექტორისა კარგ საქმეს აკეთებს.
ეს შეეხება კანონის უზენაესობის დამკვიდრებას. ეს შეეხება მართველობის, სწორი მართველობის ფორმების დამკვიდრებას. პირველს და უმთავრეს ალბათ ჩვენ შემთხვევაში აქედან უნდა დავიწყოთ სამართლიან არჩევნებს, ნორმალურ არჩევნებს, რომელსაც ვერ ვეღირსეთ 33 წლიანი დამოუკიდებლობის განმავლობაში. ეს ხალხი, ვინც ახლა ხელისუფლებაშია, თუ ამათ ხალხი ქვია, მაყურებელთან მოდი, ეს ხალხი დაკავებული არიან არჩევნების манипуляციით არჩევნებზე, მინიმუმ манипуляციით არჩევნებზე. ძალიან უშნო მაპატიეთ ამ სიტყვისათვის, ხელის ფათურით სხვადასხვა ხელისუფლების შტოს უფლებამოსილებაში, ამიტომ ჩვენ ძალიან მყიფია ჩვენი ინსტიტუციური, როგორც ქვეყნის არაერთი ინსტიტუციის დამოუკიდებლობა. ისინი აკონტროლებენ აბსოლუტურად ყველაფერს. გაბატონო თამარ, აბსოლუტურად ყველაფერს და არანაირად არ უნდათ რომ განსხვავებული აზრი და კრიტიკული აზრი სადმე ისმოდეს. მათ უნდათ ძალაუფლების შენარჩუნება არჩევნების ისე რომელი ერთი ჩამოთვალოთ. რა გააკეთენ ცესკოსთან დაკავშირებით? რა გააკეთენ? რა გააკეთენ არანაირი ვენეციის კომისიის და არანაირი საერთაშორისო აქტორების ჯო თან წარმოაჩენენ რომ ეს ხალხი არის ჩვენთვის უბედურება. ეს უბედურება არის დასავლეთი თავისი კულტურით, ცხოვრების წესით манипуლირებენ საზოგადოების ცნობიერზე, არაერთ მითს ავრცელებენ და ეს არის მორიგი სურვილი სტიგმატიზაცია მოახდინონ საზოგადოების გარკვეული ნაწილის არასამთავრობო სექტორში. თუმცა ბატონო ალექსანდრე, დღეს გააკეთეს ევროპარლამენტარებმა განცხადება იმის თაობაზე, რომ არა მარტო ქართველი ხალხი, ქართული მთავრობა სარგებლობს იმ გრანტებით და სუბსიდიებით, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები მხედველობაში მაქვს, ევროპული და ამერიკული ორგანიზაციები აბანდებენ საქართველოში. საქართველოსთვის აქვს ძალიან სოლიდური დახმარება. 91 წლიდან მოყოლებული, აღმოჩენილი დასავლურ სტრუქტურებს და ორგანიზაციებს და რა ვიცი, ჩვენ თანამოქალაქეებს იმედია კარგად ახსოვს, რომ როცა ასეთი ვითარება იყო, როცა აქ შიმშილმა, უდენობამ, უშუკობამ, უგზოობამ და რა ვიცი, რამდენმა უმ დაისადგურა ჩვენს ქვეყანაში, როცა ასეთი რამები მკვიდრდებოდა, სწორედ ეს ფონდები და ეს ქვეყნები იყვნენ, ვინც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან დახმარებას უწევდა ჩვენს ქვეყანას. აუცილებლად წეღანდელი რაღაც მინდა დავამთავრო. ეს ორგანიზაციები იბრძვიან იმისათვის და შრომობენ იმისათვის, რომ მართლმსაჯულება ჰქონდეს ნორმალური, არჩევნები ჩავატაროთ ნორმალური, ადამიანის უფლებები იქნას მაქსიმალურად დაცული, განათლებას მიეხედოს, ჯანდაცვის მიმართულებით. სექტორი არ არის ქვეყანაში, სადაც ჩვენ ამ მიმართულებით დახმარება არ მიგვიღია და გადაუჭარბებლად ქართველი კაცის შრომის მოყარეობასთან ერთად შეიძლება ვთქვათ, რომ რომარა დასავლეთი ჩვენი მდგომარეობა დღეს როგორი იქნებოდა, გასმა არ იცის რა. რუსეთი რითი იყო დაკავებული მთელი ამ ხნის განმავლობაში, მე მგონი ყველას გვახსოვს, აფხაზეთის სამაჩაბლოს ამბავი, არაერთი სამოქალაქო დაპირისპირების ხელშეწყობის და გაღვივებით და სამწუხარო არო დაახლოებით ამ სცენარებით დაახლოებით, იმიტომ ამბობ, აქ სიზუსტე ძალიან მაღალია, მაგრამ მეთოდოლოგიით, ტექნიკით, სულისკვეთებით, რეკომენდაციებით სწორედ რუსულად მიყვებიან. კანონი, რომელიც 2012 წელს იქნა რუსეთში მიღებული, გახდა, აი 12 წელიწადი გავიდა და რუსულად უყურებთ დღეს რუსეთში, რა ხდება. დაიწყო სწორედ ანალოგიური კანონით, შეიზღუდა შემდეგ დამატებითი ვალდებულებების დაკისრებით სხვადასხვა რეგულაციაში, რომელიც ამ რა პრობლემა არის, გამჭვირვალობით манипуლირებენ. ესე იგი, ეს რაღაც ამ ინსტრუმენტს წარმოადგენენ, თვითონ თითქოს თვითონ ძალიან გამჭვირვალე ხალხი იყვნენ და მართალ პოლიტიკურ ძალას, ან მაპატიეთ დამამთავრებით გამჭვირვალობით. როცა ამ ორგანიზაციების ფინანსთა სამინისტროსთვის, ფინანსა ასე რომ ვთქვათ, შემოსავლების სამსახურისთვის, ფინანსური მონიტორინგის სამსახურისთვის, ეს ნათელი და ცხადი არ და უტიფრად იტყუებიან. ნათელი და ცხადი არის თვითეული ამ ორგანიზაციის შემოსავალი
რამდენია, საიდან არის და რაში იხარჯება. მაგრამ უტიფრად, აი უტიფრობა და ტყუილი არის მათი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელსაც ჩვენი საზოგადოების მოსატყუებლად იყენებენ, რა და აი ასე თავხედურად გვატყუებენ, რა. ეს ადამიანები არ ეს არის თუ შეიძლება ასე ითქვას, მე შეიძლება ძალიან გამოვიდევი თავი არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, მაგრამ თამამად შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში ერთ-ერთი გამჭვირვალე სექტორი არის. ჩვენ მოახერხეთ ბოლო პერიოდის რეფორმებით, ნუ ახლა მოგვეწესრიგებინა შემოსავლების სამსახური, იუსტიცია, სხვადასხვა მიმართულება ჩემებატონო, მაგრამ წინაპირობა თუ შეიძლება ასე ითქვას, ამისი არასამთავრობო იყოს. სხვა შემთხვევაში დონორი ფულს არ მოგცემს რა. ეს თანხა იხარჯება კეთილდღეობისათვის, ჩვენი ინტეგრაციისათვის, უკეთესი ცხოვრებისათვის რა. ბატონო ალექსანდრე, კანონის მიღების შემთხვევაში შეიზღუდება თუ არა, აი უვიზო მიმოსვლაც. გარდა იმისა, რომ საფრთხე დაემუქრებას ჩვენ საბოლოოდ ევროკავშირის შემოერთებას. ამ წავიდა, ამ დაიწყო რამდენიმე თვე არის, რაც დაიწყო ევროკავშირში იმის შესახებ საუბარი. მოხდეს ისე, რომ რაღაც გარკვეულ ზოგიერთ წევრს, რომელიც ევროკავშირის, მოდი მარტივად რომ ვთქვა, წესებით არ თამაშობს, შეიძლება რაღაც შეზღუდვები დაუწეს. და მათ შორის შეიძლება ეს იყოს სავიზო შეზღუდვა. ახლა წევრზე არის საუბარი და ჩვენ ახლა კანდიდატი ვართ. და ბუნებრივია ასეთი ნაბიჯებით ვერასდროს ვერ გავხდებით წევრი. წევრზე არის საუბარი, იქ უნგრეთის ფაქტორი არის, გარემოებები კიდე სხვა გარემოებები, დეტალებში როარ შევიდეთ და სრულებით არ არის გამორიცხული, რომ რა ვიცი, ახლა რუსეთისკენ მივდივარ ცხოვრების წესის მეგობრობით. უბრალოდ იანუკოვიჩისგან განსხვავებით ვერ ამბობენ რა, გესმით? რომ აი არ გვინდა ასე ღია თამას ვერ ამბობენ, თორე სხვა არაფერი განსხვავებული, ასე რომ ვთქვათ რა. ეს არის აშკარა ნაბიჯები რუსეთის დაზვერვისთვის და არერთი ორგანიზაციის და მათი აგენტებისთვის ხელშეწყობით და მათ შორის ზოგიერთი ქართველის მაგალითი შეიძლება გავიხსენოთ და არერთი უმსგავსობით რა. და ძალიან ბატონო ალექსანდრე, არის სამთავრობო უკაცრავად ევროპარლამენტარებმა გააკეთეს განცხადება და მოუწოდეს საქართველოს მთავრობას, რომ კანონის უკან გაწვევა მოხდეს. თქვენ როგორ ფიქრობთ? გაიწვევენ ამ კანონს უკან? ერთი წლის წინ ჰქონდა ეთერი, სადაც ამ კანონზე ვსაუბრობდით, ნუ მაშინდელისგან განსხვავებით, ახლა კანონის ტექნიკურ დეტალებში არ შევსულვართ, მაგრამ აქ კიდე მავნებლობით და დასმენით და რითი არა, საშინელებებით, ასე რომ ვთქვათ რა, რომელსაც წარმოა არაფერი არ არის, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ გამჭვირვალობის კონტექსტში წარმოადგენენ. ეს ერთი. მეორე, მაშინ თქვი, რომ შემოაბრუნებენ, თქო, ესეთი იყო ჩემი აზრი, რომ ესენი ისეთ მანკიერებასთან, რასაც ქართული ოცნება წარმოადგენს, რაიმე იმედიანი განწყობა ჰქონდეს, რა ვიცი, ეს ჩემი აზრი, მე პირადად ჩემი სუბიექტური გულყრველობად მეჩვენა. ამიტომ ქართველი ხალხი რასიზავს ბატონო? ამიტომ მადგენ ყველაფერია მოსალოდნელი რა. ქართველი ხალხი რასიზავს და მჯერა რომ მოახერხებს მობილიზებას, ტექნიკურ დეტალებს რო შევეხოთ, ასე რომ ვთქვათ, სამი მოსმენა და სამათ შორის სამი საკომიტეტო მოსმენაცაა განსან, ახლა დაახლოებით 45 დღე არის იმისათვის, რომ ქართულმა ოცნება ამ კანონზე ინიცირება მომკვთარია, ყველა ვიცით, აგერ დღეს ხუთი რიცხვია, სამში დაინიცირება. 8-ში არის პირველი მოსმენა. სამში დაინიცირება, ეს უკვე 8 აპრილს, ნუ არ ვიცი ამ შესახებ, ესე იგი, არ ვიცი როგორ ჩანს დღეს რაღაც გამომებარა რა. დაიწყებენ ამ პროცესს, დაიწყებენ და ფიქრობ, რომ თვითონაც ძალიან კარგად იციან, რომ ამას შეხვდება ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა რა. ფიქრობ, რომ ამას შეხვდება ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა. და მოვლენათა განვითარება როგორი იქნება, ამას ჩვენ ყველა ერთად დავინახავთ. ცალსახად აქედან აქ თუ ქართული საზოგადოება დამარცხდება, თავმა შეიძლება ითქვას, რომ ეს იქნება ძალიან სერიოზული მარცხი, რომელიც ბოლო 33 წლის სახელმწიფოებრიობის ისტორიაში ქართულმა დემოკრატიამ და ქართულმა სახელმწიფომ განიცადა. მაგრამ არჩევნები მოდის მალე, აქაც ნუ აბსოლუტურად ყველა მანკიერი თუ რამე შეიძლება წარმოიდგინოს ადამიანმა ამისთვის ქართული ოცნება ემზადება, მაგრამ ვიცით ამავდროულად ყველამ, რომ მოსახლეობის 60% თუ მეტი არა განწყობილი არის დღევანდელი სახელმწიფო ძალის წინააღმდეგ.
ბატონ ალექსანდრე ქართულმა ოცნებამ თუ არადა ეს ადამიანები ძალიან მალე წავლენ აქიდან ეს იქნება ალბათ კიდე მნიშვნელოვანი ძალისხმევის საგანი და ეს აუცილებლად უნდა მოახერხოთ და მე იმედება რომ ამას აუცილებლად გავაკეთებთ მთელი ქვეყანა ასე რომ ამ ჩვენთვის არასასურველ კანონს წინ უძღო და ქართული ოცნების მიერ კოტირების სისტემის გაუქმება თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვით რო გითხრას აი რატომ რა მიზანს ემსახურება კოტირების გაუქმება კოტირება თავის დროზე ქართული ოცნების ანუ ინიციატივა გახლდათ ეს რომ შექმნეს იქით რაღაც გენდერული საბჭო აქეთ იქით და მათთვის ჩვეული ფორმალობებისა და ტყუილების ასე რომ ვთქვათ ნაზავი ესე თითქოს ვიღაცაზე ზოგადად ქალის მდგომარეობაზე მის სოციალურ როლზე და სტატუსზე ფიქრობენ ან რაღაც ძალიან სამწუხაროა ხაზგასმით უნდა აღმოჩნდეს რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება რა რასაც ჩვენ ვისმენთ მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში და ნუ ახლა მაგალითად დაახლოებით 300-მდე ბავშვი არის რომლის მიმართ იძალადენ გოგონა ნუ ახლა ვინ არის აქ მოძალადე ამ თემაში არ შევდივარ იქით რა ხდება ფემიციდის კუთხით რა ვიცი მე მგონი საზოგადოებისთვის ამ ქვეყანაში დღეს არის ასეთი ქართლის დედით და ასე შემდეგ ასე რომ ვთქვათ სადღეგრძელოებით ასეთი ვითარება არის და ეს გახლდათ მექანიზმი რომ ქალის მდგომარეობა ქართულმა ოცნებამ ესაც წარმოგვიდგინა რაღაცა ესეთ რაღაც ნორმალურ ჩარჩოებში დაებრუნ მათ შორის ქალების პოლიტიკაში მონაწილეობით და ადგენდა ეს რა ვიცი გირჩის ინიციატივით გააუქმენ რა შეიძლება გავიზიარო ის აზრით რომ შედეგი აი და აი თუ თანასწორი ვართ და კი მაგრამ ამ ეტაპზე ქართლი ალბათ ერთადერთი რამა რაშიც შეიძლება ოცნებას დავეთანხმო ეს მაშინდელი ინიციატივას რომ ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ასეთი ასე რომ ვთქვათ ქონოდა რა მხარდაჭერა ქალთა გაძლიერების თვალსაზრისით რა და არ მივესალმები იმ ამბავს რაც უკვე მიიღო ქართულმა ოცნებამ ასე რომ ვთქვათ ბატონი ხვიჩიას და მეგრელიშვილის და მათი მეგობრების ხარდაჭერით რა გადაცემის მეორე ნაწილში მინდა ვისაუბროთ იმ მნიშვნელოვან მოვლენაზე რასაც ქვია ლეჩხუმში საპროტესტო მიტინგი და აქცია რომელიც ქალმა მოსახლეობამ მოაწყო და რომელიც შეეხებოდა ქუთაისი ალბანა მამისონის შიდა სახელმწიფოებრივი გზის 22 კილომეტრიანი მონაკვეთის აბსოლუტურად უვარგისი რომ არის ავტომობილებით გადაადგილებისთვის აი მის შეკეთებას მე ვიცი რომ თქვენ საქმის კურსში ხართ და მაინტერესებს თქვენი აზრი და თქვენი შეფასება ჩვენი მთავრობა ამ გზას არ აკეთებს თუ ვერ აკეთებს ნამახვანხესის ფაქტორთან მიმართებაში. Ну, არაკეთებს. არაკეთებს. მე მადლობა რომ ასე შეკითხვა დამისვით და რატომ ესეც უნდა ვთქვა აუცილებლად მე ამ გზაზე დავდივარ ყოველ ხუთ დღეში. და ეს იციან ძალიან კარგად შემა თანასოფლელებმა. ну, ლეჩხუმია, მაგრამ ისე ადმინისტრაციულად წყალტუბოს რაიონის სოფელი დღორისა მოკითხვა ჩემ სოფელს და თანასოფლელებს. ძალიან აწუხებთ იქ აურ ადამიანებს. ეს არის იმერეთის ლეჩხუმისა და რა ვიცი იქით ახლა რა გავუშნოთ ბატონო ალიკო ეს მარტო ამ 22 კილომეტრიან მონაკვეთში შეეხება თუ შიდა სასოფლო გზებიც მოუწესრიგებელია. შიდა სასოფლო გზები არის აი მოუწესრიგებელი კი არა ძალიან მოსაწესრიგებელი. არის მოსახლეობის ჩართულობით სადღაც და მცირედი წვლილით, მცირედი ობიექტურობისთვის აი მაგალითად შეიძლება ბეტონით მანქანა გამოაგზავნონ 2 3 და რაღაც მონაკვეთები დროებით შეკეთდეს თავადვე მოსახლეობის მხრიდან მაგალითად ასეთი მოდი ობიექტურობისთვის უნდა ვთქვათ მაგრამ საკმაოდ დიდი მოდი შიდა გზები რომ ამ მხარეზე რომელსაც თქვენ ეხებით სრულად მოსაწესრიგებელია ვიცი იმ მონაკვეთზე
თავარი გზა ქუთაისი ალბანა მამისონი მოს და ის მონაკვეთი საკმაოდ მნიშვნელოვანი მონაკვეთი რომელსაც იყენებდა იმერეთის ლეჩხუმის რაჭის მოსახლეობა არის სამხედრო მნიშვნელობის გზა ასე რომ თქვა ძველები ხო ამ გზის მოწესრიგება საშველი არ დაადგა არ დაადგან მაპატიეს გადააგრიდერებენ რაღაცას გადაარტყამენ ხო არ არის ეს კავშირში ნამახვან ხესის მშენებლობასთან დიახ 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 მოდი ნამახვან ხესის არის თვითი შეიძლება ნებისმიერი ხშირად წარმოაჩენენ რომ აქ ადამიანები არიან რაღაც ესე ნამახვანან ზოგადად ხესის დადგმის წინააღმდეგი რა ნახა მაშინ დულ მასშტაბებს თუ გავითვალისწინებთ ეს 100 მეტრიანი კაშხალი იყო რაღაც ნაწილი შეიძლება ფიქრობდეს რომ ცირე თქვა დაიდგას მცირე გზამოწესრიგდეს ინფრასტრუქტურას მიეხედოს რაღაც ნაწილი რადიკალურად წინააღმდეგია იმისი რომ საერთოდ ესი რიონზე მაგალითად ნამახვანში ესი დაიდგეს იყო კიდე სხვა ვარიანტებზე იქით საუბარი ანუ რიონის ხეობაში ძალიან ახლოს ვერც გადაწყვიტენ ეს საკითხი რა მოხდა მიმართულებით ვიცით და იცით რატომ მოხდა ასე რატომ თქვენ ეხებით წარმოადგენთ ახლა რაჭა ლეჩხუმი ქვემოსვანეთი არის 4000 კვადრატული კილომეტრი ტერიტორია დაახლოებით 2000 კვადრატული კილომეტრით მეტია ის აჭარის ავტონომიას და თქვენ წარმოიდგინეთ 32000 ადამიანი ცხოვრობს ეს დემოგრაფიული კატასტროფა რაც ამ რეგიონში ხდება რასაც ის უგზოობა განაპირობებს და რა ვიცი არაერთი პრობლემა კიდე უგზოებას რაც მოყვება ხო ეს ალკე საუბრის ვერც მოასწრებთ ალბათ ამას და წარმოიდგინეთ მონაკვეთია საუბარი სადაც შეიძლება რამდენიმე 1000 ადამიანი სახლობდეს და ის ვერ მოახერხეს რომ ამ ადამიანებს დაელაპარაკო. აი ჩემი სოფლის სატკივარს, რამდენიმე სოფლის სატკივარს, რომ ჩემს Facebook გვერდზე დავდები. ამ გზიდან რამდენიმე მეტრში იწება გზა ხიდი არის, სადაც რომელთან სარგებლობს სოფელი უნჭეიში, დერჩი ჭაშლეთი თნორისა საჩხეური ლეხედრისთან. Ну, იქ იმწოფლებს იქიდანაც აქვს ბოლო ორს, რომელიც ჩამოთვალეთ რაღაც ის გზა ამას წინ მისარგებლეთ, იმიტომ რომ აქეთ მეწყერი ჩამოწვა. Ну, იმ გზას რომ მოწესრიგება უნდა მაინც მიუხედავად რაღაც ნაწილი ბეტონისა. ჯერ კაციშვილი არ მოსულა. და მოსახლეობა საერთოდ არ არის ინფორმირებული ამას ვინმე გაწმენს. გზა გვექნება როგორ ერთადერთი რაც იცის ამ ერთი 2-3-5 სოფლის მოსახლეობა მეტეთ რაც ის რომ ძველი გზა არსებობდა სოფელ მეკვენიდან ძალიან საინტერესოა რომ ის ადგილი გადაღებულიყო რომლის მნიშვნელოვანი ნაწილი რომელზედაც ადრე მანქანა დამეწყრილია ჩამოჭრენ რაღაც სპეციალურად დაახლოებით 50 მეტრი და ასეთ საფრთხის შემცველ ადგილზე შეაერთენ ასე რომ თქვა ქუთაისი ალპანა მამისონის გზა და ამ სოფლების დამაკავშირებელი ძველი გზა. იქით იმას არაკეთებენ, აქეთ საფრთხის შემცველ ადგილზე მოძრაობს ხუთი სოფლის მოსახლეობა. დიახ, ასეთ ადგილზე, ნუ ახლა ამას ხიძზე გადასვლა უნდა რიონის და იქიდან გამოხედა რომ ნათლად დაინახო რა დაემართა უზარმაზარ მონაკვეთს და ეს მცირე მონაკვეთია, სადაც გზაა ჩამჭარდა. თუ არა, რა ვიცი, ახლა აი თუ რაიმეს ვაჭარბებდე, ხო? აი ესეც მინდა აუცილებლად დავდებ ამას, ან რაღაც ან კადრს მოგაწოდებთ, ან რავი ჟურნალისტები თუ ასეთი რაღაც გააკეთეთ რა. ეს არის სრული გულგრილობა. ამ კანონის მიღებითაც დაწყებული და ასეთი განწყობით რა, გზით სრული გულგრილობა. სრული არაპროფესიონალიზმი, რითაც ხასიათდება ქართული მარტო გადაადგილებაზე ხო არ არის ბატონ ალექსანდრე საუბარი. საუბარია სასწრაფო დახმარების ბრიგადების მოძრაობაზე, გადაუდებელ სამედიცინო დახმარების მიღებაზე. ადამიანებს სჭირდებათ ჩამოსვლა ქალაქში რაღაც მათთვის საჭირო ნივთების შესაძენად, მედიკამენტების ყიდვაზეა საუბარი. როდემდე შეიძლება იყოს თქვენ როგორ ფიქრობთ ეს ხალხი ასეთ გაუსაძლებ მდგომარეობაში? Ну ახლა მოდი ვთქვა რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან ამ მდგომარეობაში აი როგორც კი მოვიდა ეროვნული ხელისუფლება და მაშინ რაჭის მიწისძვრის მერე ამბები და ესენი აი მაშინ რომ შეკეთდა ეს გზა მას შემდეგ აშეკეთებულა მას შემდეგ მხოლოდ და ობიექტურობისთვის კიდე აი 25 კილომეტრიანი 22 თუ 25 კილომეტრიანი მონაკვეთი გაკეთდა ახალი ასფალტის საფარი დაიგო ქუთაისიდან სოფელი ნამდე აი ნავახვანამდე რომელსაც იმას იქით ჰა, რა ვიცი, მდგომარეობა ასეთი არის. ალბათ გზა რომელსაც გაივლიდი
15 წუთში უნდა დაფარო. რამდენიმე საათს უნდა დაფარო? საათზე მეტი უნდა იარო. საათ ნახევარი ორ გააჩნია სად მიდიხარ. ამ გზის მონაკვეთიდან სად უნდა გააჩნია. და იმედის რომ გზა შეკეთდება, ჯერ არავის გამოუთქვამს. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლების კომენტარი ამ საქმესა დაკავშირებით არ გვინახავს. ხუთაისზე მინდა გითხოთ. ფოსტის შენობა დაიწვა ნარკოლოგიური დისპანსერის შენობა. მოსახლეობას უჩნდება აზრი, როცა ამ ფაქტებს ვაშუქებ ჟურნალისტები, რომ საეჭვოდ ხდება ხოლმე შენობების დაწვა და შემდეგ მათი გასხვისება. თქვენ რა აზრის ბრძანდებით? რა სიტყვით უნდა მოხდეს თუ არა ფოსტის ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის აღდგენა? მოდი, ჩემი ასაკის ადამიანები, ჩვენი თანახალახელები დამეთანხმებია, რომ ამას უყურებთ ჩვენ წლებია. აი თუნდაც ის 30 წელიწადია და მეტია რა. ამას უყურებთ და ამას უყურებთ ახლადაც რა. ახლაც ძალიან სამწუხარო არის, რომ პირველ რიგში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი იმ ნიშნულობის, იმ მასშტაბის, რომელიც ახლა დაიწვა უნივერსიტეტთან ფოსტის შენობა მაქვს ხელოვნებაში, შენობა ჩემი სპეციალობიდან გამომდინარე, რაღაც ამ მიმართეს სხვა რამ არის ახლა არქიტექტურა და ისე, მაგრამ დაინტერესდი და რაღაც ბიბლიოთეკებით და ასე ვთქვათ გამოცემული ნაშრომებით ქუთაის შესახებ დაინტერესდი და ვიცი რომ ეს შენობა ეკუთვნოდა ქალბატონ ტრიგონოვას, სვიმონიშვილს, ნინას და შენობა აშენდა დაახლოებით 1895-96 წლებში. ასეთი სახე მან მიიღო 16-17 წლისათვის და მიიღო საადგილმამულო ბანკისთვის, ასეთი რამე მგონი დაგვიგონია, ასე რომ ვთქვათ. ნამდვილად აღწუდეთ ფოსტის შენობაში საადგილმამულო ბანკი არსებობდა. დიახ, ასე და 1921 წლიდან უკვე აი ეს ამათ სადაც მივყავართ, ასე რომ ვთქვათ რა, რუსები. გასამჭოების შემდეგ, რუსების აქ შემოსვლის შემდეგ აქ ფუნქციონირებს საქართველოს ფოსტა. სადღაც 50 წელში რაღაც მნიშვნელოვნად ჩრდილო-დასავლეთი ფრთა მე მგონი თვარმეშლება რაღაც შეიცვალა, მიშენდა და შენობა საჭიროებდა პატრონობას, მოვლას, წესით და რიგით, ან უნდა გაასხვისო თავის დროზე, ის არის კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში. ზოგ შემთხვევაში, მოდი უნდა ვივარაუდო, უნდა მინდა რომ ეს ჩემო ტელემაყურებელმა იცოდეს, შენობა რომელიც წარმოადგენს კულტურულ მემკვიდრეობას, მასზე სამუშაოების ჩატარება საკმაოდ ესეთ რთულ პროცედურებთან და ბიუროკრატიასთან გახლავთ დაკავშირებული და სამწუხაროა რომ არაერთხელ ვნახე მთელი ამ ხნის განმავლობაში, როცა ჩვენს ქალაქში განადგურდა კულტურული მემკვიდრეობა, რომ იმ ადგილზე რაღაც სხვა რამე გაკეთებულიყო. ისმის, სადაც შეიძლებოდა მომხდარიყო რეაბილიტაცია და ხანძრის ან რაღაცა გაუთვალისწინებელი რაღაცა ასეთი ამბების შედეგად. გავწდები მე, არ მინდა დეზინფორმაცია გავავრცელო, საკმაოდ დაზიანებულიაო, როგორც ჩანს საუბარი იქეთკენ მიდის, რომ რესტავრირებას ალბათ აღარ დაეკეთებინა. ხო და აი ძალიან საინტერესოა ხა როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ ახლა სხვა შემთხვევაში რაღაც დოკუმენტებით ამით იმით უნდა მივადგეთ, არ გამოურიცხავრო, თქვა ესეთი ინტერესი გამოვიჩინოთ, იმიტომ რომ ზგავს საკითხების მიმართ გამოგვიჭენიან, მაგრამ ერთ-ერთ მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ სამწუხაროდ აგერ ჩვენთან არის ჩვენს ქალაქთან გელათის სახით სოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, მატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის ჩვენს ქალაქთან აგერ ხელის გაწვდენაზე და ქუთაისთან და სამწუხაროდ მას ვერ ვახერხებ წლების განმავლობაში რომ წლის ჩამოსვლა შევაჩერე. კი ბატონო, თუმცა ბატონო ალექსანდრე, ჩვენი ჟურნალისტების პოზიცია მინდა გითხრათ, რატომღაც გარც ქართველი მოსახლეობა აქტიურობს ამ კუთხით მაინც და მაინც. გელათი მაქვს ხოლმე. აი, კიდე რო არეაქტიუროს ქართულმა მოსახლეობა, თქმელი რო არ დარჩეს ეს ასურული ქართული ოცნების. ეს არის ამ კანონის მიზანი, რომლის დაბრუნებასაც ესენი აპირებენ. რაც შეიძლება ნაკლები და სამწუხარო არის რომ არ არის მინიმუმ თქმელი რა. რა ვიცი თუ გინდათ რომ იმ დეტალებში შემიყვანოთ, რა ვიცი სახელმწიფოს კონდა ამდენ პასუხისგებლობა ამ საკითხზე და გადააბარენ შემდეგ საპატრიარქოს რა. რეალობა ისეთი არის რომ ეს საკითხი მოუგვარებელი გახლდათ, მაშინ წყალი ჩამოდიოდა კულტურული მემკვიდრეობა კიდევ ერთხელ ხაზს გასმით. სოფლიო ხო, რა ვიცი არის ქართული კულტურული გელათი, მატერიალური კულტურა, მაგალითად არამატერიალური ქართული ანბანის სამგვაროვანი ანბანი ჩვენი პოლიფონია, ქართული სიმღერა ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც უნდა გაუფრთხილდეთ. თქვენ კარგი რაღაც მიმართულება მომეცით და გამახსენეთ ასეთი რამ, ხშირად წარმოადგენენ რომ ევროპა და დასავლეთი და იგი ამას ყველაფერს ემუქრება.
თან კულტურული მემკვიდრეობით, არა მეგობრებო რა. ამის გაფრთხილება და შენახვა არის დასავლეთი. ამისთვის ისინი თავსარზო გავდნენ, თვითონაც მღერიან, აკაც დადიან. პატივსაც ცემენ ამას ყველაფერს და ზოგადად იდენტობის საკითხი მაინ საზოგადოებაში როგორც ჩანს განსხვავდა სხვა გვარად წარმოუდგენიათ ვიდრე ჩვენთან და ის ადამიანები დაკავებული არიან მათი დიდი უმრავლესობა პატივისცემით ხოლმე ხოლმე ქართული სახელმწიფოებრიობის მისი ისტორიის და მისი კულტურის მიმართ რა აი ამის სტიგ ამის ამ ყველაფრის მორღევას უკან რუსეთში დაბრუნებას ცდილობენ ეს ადამიანები და იმედია კი არა დარწმუნებული ვარ მათ ჩვენ ქვეყანას უკან იქით არ გავატანთ რა მაგრამ პირადად ჩემზე ამას ვიტყვი აი ცრული პასუხისგებლობა ალბათ მოსახლეობის უმრავლესობა ასე ფიქრობს სამეგრელოთ რომ საქართველოს გავაკეთებ ამისათვის რუსეთთან კავშირი სასურველი არავისთვის არ არის ჩვენ საუბრობთ ევროპას ვის განკარგულებაში და არ უნდა იყოს იმ საკითხს უნდა მიეხედოს და რაც შეიძლება დროულად რაც შეიძლება დროულად აქ უნდა იყოს გათვალისწინებული ცოდნა რომელსაც ისევ დასავლეთისკენ მივყავართ ცოდნა რომელიც დასავლეთში არის აქ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება არაპროფესიონალიზმის გულგრილობის და იმ მანკიერებების დაშვება რაზედაც ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვისაუბრეთ რა. დაგემშვიდობებით ბატონ ალეკო იმ იმედით რომ ქართველი ხალხი თავის სათქმელს კიდევ ერთხელ იტყვის ისე როგორც წელიწადის და ერთი თვის უკან თქვა ამ კანონთან დაკავშირებით და ძალიან ცუდია რომ ესეთი არეული და დაძაბული დღეები გველოდება წინ მაგრამ დავიდაოთ იმედი რომ საქართველო არასოდეს იქნება რუსეთთან და ჩვენ ყოველთვის ვირჩევთ ევროპას. დაძმუნებული ვარ ასეც უნდა იყოს. სხვა გამოსავალი. ქართული სული და თავისუფლებისკენ ქართველი კაცის მისწრაფება 1000 წლოვანი. ჩვენ მოვედით ბრძოლით და შრომით რუსებამდე. ეს ის ნაწილი ისტორიის იარსებებს 1800 პირველიდან და თუ 1793 წლიდან მოყოლებული, მაგრამ კიდე ერთხელ იქ დაბრუნება, როგორც დემოკრატიული რესპუბლიკის დროს მოუწიათ ჩვენ წინაპრებს. რამაც გამოიწვია ჩვენი ერის, ასე რომ ვთქვათ რა, უდიდესი კატასტროფა, მე ამას ასე დავარქმევდი. თაობა, რომელიც მაშინდელი წარმოგვიდგენია, ნუ აყ, რა ვიცი, ესეთი თაობა მე არ მეგულება, რა ვიცი, ნიკო ნიკოლაძით, ილია ჭავჭავაძით, იაკობ გოგებაშვილით, ექვთიმე თაყაიშვილით. ეს ადამიანები იბრძოდნენ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია, ჩვენ ქვეყანას იქეთ გაეხედათ რა. ეს ადამიანები ამკვიდრებდნენ ლიბერალურ ღირებულებებს, რასაც ახლა დასცინიან და როგორ არ მოიხსენიებენ. თავისუფლებაზეა საუბარი, ამ დეტალებში დიდი სიამოვნებით შევიდოდი, მაგრამ მაგის დრო არ აგვაქვს. ეს ადამიანები და ამ ადამიანებს მარტო სადღეგრძელოებში არ უნდა ვახსენებდეთ რა. უნდა ვიცოდეთ ეს ადამიანები რეალურად რა წარმოადგენდნენ ჩვენი ქვეყნის ალბათ რა ვიცი, გონი და ნამუსი იყვნენ ისინი, თამადა შეიძლება, შენ თამამად შეიძლება ითქვას და რა ვიცი, ამ ადამიანების ყვალს უნდა გაუყვეთ. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი და ამოცანა რა. და ეს გზა ჩრდილოეთისკენ არ მიდის არანაირად. მადლობა ბატონ ალექსანდრე, მადლობა დაემაყურებლებს, იმით დაგვიყურეთ, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომდევნო პარასკევს. ნახვამდის.